საჩუქრებს ამზადებს. მალე სყვავილები მისი მეგობრების ოჯახში დაიდებს ბინას. მე აი ქუთანიც გვებზათამაქს ეს ყვავილები ჯერ არ არის შევსებული, კიდე უნდა გაკეთდეს ბევრი ყვავილი. ნელი ბერაიას ხატვა არასდროს უცდია. ხელოვანმა ხატვის ნიჭი გვიან აღმოაჩინა. კითხულობ ჟურნალს და ამ დროს რაღაც უეცრა, თითქოს რაღაც ძალამ წამოვაგდო და სურვილი გამიჩნდა დამეხატა. გავიწე ფანქრით, ჩვეულებრივი ფანქრით ხატვა. რო დავამთავრე, გაოცებული უყურებდი, არ მეგონა რომ ჩემი დახატულიყო. არ ვიცი რა ძალა მახატინებდა. აი ვკეთდობდი რომ რაღაცა ძალა მახატინებს. ფანქრით დახატული უბრალოდ მოეჩვენა. ბავშვობაში შენახული მძივები მოძებნა და ნახატის გაფორმება დაიწყო. ხელოვანმა წმინდა თამარ მეფის ხატი მრავალფეროვანი მძივებით შეამკო. აი იმის მერე დავიწყე ხატვა, ვეღარ ჩერდები. ფერწერა მძივებით. ასე შეაფასეს ნელი ბერაიას ნამუშევრები. შეიძლება ცალკეული რაღაცები არის, აქსესუარები და რაღაც ცალკეული ერთეული რაღაცები გაკეთებული, მაგრამ აი ესე მთლიანად რომ ფერწერა მძივებით იყოს გაკეთებული, როგორც თქვენს სოფლიოში ანალოგი არ აქვს. სამუშაოდ შვიდ გარემოს არჩევს. მის შემოქმედებაში ფერებს განსაკუთრებული დატვირთვა აქვს, თუმცა წინასწარ ფერთა შეხამებაზე არასდროს ფიქრობს. ამბობენ მისი შემოქმედება მკვეთრად სახასიათოა. ყველაზე დიდ დროს თვალების დახატვას ანდომებს. საერთოდ მხატვრებს ყოველთვის უჭირდათ ხელები, ყურები და თვალების დახატვა. მე რა ვიცი, გამომდის. ღვთისმშობელი მარიამი და თამარ მეფე რამდენჯერმე დახატა. უწმინდეს მისი ნამუშევრები დადებითად შეუფასებია. რაც შეეხება პორტრეტებს, მის შემოქმედებაში მრავალი ცნობილი ადამიანის პორტრეტს ნახავთ. ხელოვანმა სურვილი რეალობად აქცია. ომარ მხეიძე, ნინო ანანიაშვილი, პაატა ბურჭულაძე, ნანი ბრეგვაძე, ლეილა აბაშიძე და სხვა კიდევ მრავალი პორტრეტი დღეს უკვე მის ინტერიერს ამშვენებს. მოწოდ ძალიან. ნანი იყო ჩემთან, ნახა მოეწონა, ნინო ანანიაშვილმა. ნელი ბერაიას ნამუშევრებს ბევრი უცნობი შემფასებელი ჰყავს. სპეციალურად უცხო ხალხი მოდის, სრულიად უცხო ხალხი. სადღაც შეიძლება ყური მოკრულის ან ტელევიზიით ნანახი ან წაკითხული და მოდიან მოდიშებით და ძალიან მიდიან, ძალიან კმაყოფილი და აღწევანებული. საათი საათს ცვლიდა. ის კი შეუსვენებლად მუშაობდა. თვითნასწავლი მხატვრის შემოქმედებით საქმიანობაში დრო სწრაფად გარბოდა. ადრეათეობით ნიშნებოდა, იმიტომ თითო-თითო მძივი იდება. ძალიან შრომატევადია. ეხლა უფრო დავხელოვდი და ეხლა უფრო ჩქარა ვაკეთებ. მაგრამ სამაგიეროდ ეხლა უკვე ნიჭის საერთოდ მუშაობა. ყველა ხელოვანს უჭირს თავის ნამუშევრის გაყიდვა. გამონაკლისი არც ნელი ბერაია. მისი ნამუშევრები სხვადასხვა ქვეყნებშია გატანილი. 11 ნამუშევრის გაყიდვა მოუწია, მათ შორის თამარ მეფის და ღვთისმშობელი მარიამის. აი თვითო ნამუშევარი თითქოს რაღაცა ხეული მიდის ჩემი სეულის ნაწილი. ხელით ნამუშევარს ყოველთვის განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა. ეს არის სფერო, რომელიც განსაკუთრებულ შრომას, დროს, ენერგიას და დიდ თანხას მოითხოვს. ჯვირივის, იმიტომ რომ ხელით ნამუშევარი ჩვენთან არ ფასდება თორეს საზღვარგარეთ, ძალიან აფასებს. საკუთარ თავს ნაკლებ დროს უთმობს. ურჩევნია სხვის პორტრეტებზე იმუშაოს. დაჟინებული თხოვნის შემდეგ საკუთარი პორტრეტი მაინც შექმნა. ისიც აი ამხანაგების ზეწოლით აი სურათი უყვარს სუპერას და მაიძულეს რომ ძირებით გამფორმებინა. მისი ცხოვრება მრავალფეროვანი და ამავდროულად ცევდიანია. დღეს ნელი ბერაია მარტო ცხოვრობს. განებივრებული ბავშვობა ჰქონდა. 14 წლის ასაკში აკაკის აკვანში გადაიღეს. 15 წლის ასაკში კი კინოსაბჭომ ქეთო და კოტეში ქეთოს როლზე დაამტკიცა. თუმცა გარკვეული მიზეზების გამო მისი გადაღება ვერ მოხერხდა. შემდეგ თავის ცხოვრება ჟურნალისტიკას მიუძღვნა. 15 წლის განმავლობაში 10 პერსონალური გამოფენა ჰქონდა. გაჩერებას არ აპირებს. სამომავლო გეგმები კიდევ ბევრია. თუმცა როგორ განხორციელდება, ამას მომავალი გვიჩვენებს. გამოფენები დიდი სურვილი მაქვს და ნახოთ. თუ ვიღაცა მოინდომა და ნახა, ეგრეა საერთოდ. ვიღაცა უნდა ნახოს ისეთ ადამიანმა, რომ მოინდომოს ამის გატანა. ასარიდათ სხვაგან მენანება. მე მინდა რომ აქ დარჩეს ყველაფერი, აქ იყიდო.
მერე მე ჩაფიქრებული მაქვს რაღაც რაღაცები ახლა რომ შენდება ეკლესია რომ დაიწყო ღვთისმშობლის იმერის ღვთისმშობლის მე მან დაუცილებლად გავაკეთებ ღვთისმშობელს. დღეს ამ საქმის გარეშე ცხოვრება ვერ წარმოუდგენია. აი ახლა ხედავ რომ უკვე მიჭირს ძალიან მაინ თავს ძალას ვატა ვიტყვი ხოლმე რომ დავანებო თავი დავისვენო ცოტა ვერ ვისვენებ მაინც მიუჯდები და სვენებით ვაკეთებ. სურვილი დიდია თავისი ნიჭი სხვას გადასცეს, თუმცა როგორც თავად მითხრა, ამის განხორციელება შეუძლებელია. შინაგანად თუ არა გაქეგ ვერ გადავცემ, იმიტომ რომ მე ხო ხატვა არ ვიცი. მე რო ხატავ რაღაც არ მომეწონება, საათობით უყურებ ჩრდილის სადავსვა. ძივებით ძალიან ძნელია, ყველა ვერ დაუდებს ამას ბურს, იმიტომ რომ ძალიან შრომატევადია. ეს ნელი ბერაია შემოქმედება, რომლის მთავარ მასალას სვაროვსკის თვლები და მარგალიტები შეადგენს.